Mă-ncebăt. Chuen gvaqs da zarmogidgent personal cipru asistentebs. Es ari Palmi. Firma Palm One-is zarmoeba, romelits tkuen moksem sashvalebas gaaketot zalyan bevri rame qvelanaeri kompyuterebis, notebookebis da mistanebis garashe. Me khovam kidve. Ratkomand. Shen khidi. Ratkomand. Me ratom gavikdo ese. Magalitsa tkuen tu khart musikosi, shegiat gadmotserot programa romosits gaaketot musikas. Tkuen tu khart tkuat khatvari, shegiat spetsialuri kargi sakhatao programebi gadmokhetsi. Foto aparat romes Fotoaparati uerteba am ors. Maximum are 2 megapixeliani. Konkurentebi vine qavs da ai tu qavs da ai rogori konkurentebi. Sakan bazarze konkurentebi arakos vine palms arvin arqipeli. Rat shegvezlo qvelaperi vkitxets da qvelaperze miuget amtsuravi informatsia. Ესე იგი, მე უნდა წარმოგიდგინოს თქვენ iPod-ის MP3 პლეიერები. Ოდით მოგძანდით და ნახეთ, რომ ეს უფრო მარტივი იქნება, ერთ წამით ახ გამოჩნდა. Music ძალიან მარტივია, ესე მეინია, music-ში შევალთ და ამოვირჩევთ თქვათ სიმღერას. თქვენ ერთად მომხარებლები არიან? Იცით რა არის? აი ეს არ არის სპეციფიკაცია, იყო თქვათ მარტო თინეიჯერები, ან მარტო რაღაც გარკვეული ასაკის ხალხი, ან გარკვეული საქმიანობის ხალხი, ასეთი რომელიმე სეგმენტზე ხოლმე არა. არა, იცით რა, აი მუსიკა ყველას უყვარს რა. უფრო დაკონკრეტებული სპეციფიკური მონაცემები აქ მითითებულია, რომ აიბოდებზე თქვენ. მაგრამ ამას აქვს როგორც მუსიკალური, ასე ფოტო სურათების შენახვისთვისაც შეიძლება გამოიყენო ფილმების საყურებლად და თუ ჩვენ სწორად გავაკეთებთ იმ რეკლამას მესის მომხარებლებისთვის, ფიქრობ ბევრს გავყიდით და მოიგებთ ამ დავალებას. კარგად მოგწერეთ წარმატებები ნახვამდის. რა შეიძლება სადეს ტელევიზიის სფეროსთან შეხებას, ნუ უბრალოდ იქიდან გამომდინარე, სადაც მუშაობთ, მე ტელეწარმოება არის, მაგრამ ნუ რამდენად სარეკლამო იქიდან ცალკე სფერო. აი ეს რაღაც შემაჯამებლად, ხო, ანუ შეხება იქით, აქეთ მქონია და არ ვიცი რამდენად რაღაცა გამომდინარე. ასე რომ ერთმნიშვნელოვნად გქონი ერთად გადაწყვეტილებას. გილოცავთ მეგობრებო, თქვენ ჩემი მენეჯერობა არის. დაგეგმარების პროცესში საკმაოდ ორგანიზებულია, საკმაოდ თანმიმდევრულია, თუმცა საბოლოო შედეგი როგორი იქნება, ამას ალბათ ყველა ერთას ნახავთ. მენეჯერი არის ასარჩევი რა. ვისა გამოსtildeება ამ სფეროში? ნიკაზე უკეთესად შეძლებ ამ შემთხვევაში ან გამოსtildeება შეძლებ მე სყარებდი. მე ვთქვი რომ ნიკას აქვს გამოსtildeება. ნიკა იყოს მენეჯერი. ნიკა. კონკრეტულად ამ სფეროში ნიკამ როგორც გითხრა, როგორც ჩვენ ვიცით, ქონდა გამოსtildeება სატელევიზიო რეკლამაში და ამიტომ მე მგონი მართებულია ეხლაც ამას რომ მართებულია ნიკა ყოფილიყო მენეჯერი გუნდის. გამოიძიოს რა სეგმენტზე ვიმუშაობთ? გააკეთოს მარკეტინგის ცდა და მეორე იყო შემოქმედებითი, რომელიც დაგეგმოთ. ჯობია ერთად ვიმუშაოთ, პროსტა იყოს რაღაც კომპრომისებზე. მაშინ მარკეტინგის საკითხები, მაშინ ხო კონკრეტულად განსაზღვრე. ჩვენ უჩან ფოტონ და ლუკა. თავარი არის გარკვეული ფუნქციების შეასრულონ იმ ადამიანებმა, ვისაც ეს მეტნაკლებად სწორად გაეგება. ნუ ყველა საქმეს თავის საქმეს პროფესიონალი უნდა აკეთებდეს. ორი წუთით ყველა თავის მასაზე და ფას რა რიში თქვა ცოტა და ამის მერე დავიწყოთ ისება პროგრამია ისეთი რა რიში თქვა იმის განსაზღვრა თქვენი თავარი პრივილეგია არის ალბათ უფრო ლოგიკური აზროვნება დავიწყოთ შემასება რა დიაზაფიზებიო ჩვენი სეგმენტი არ არის ყველა ეტანი ყიდველი არ არის რა შენი სეგმენტი არ არის აბსოლუტური იყოს ეს არის ის რისგანაც ჩვენ შეგვიძლია შევქნათ პროდუქტი რეალურად რეკლამით შევქნათ პროდუქტი. არაფერი არ მოვიტყუოთ, არაფერი არ დავაბოლოთ. ჩვენ შეგვილია რომ ამისაგან შევქნათ და ვაშე აღვიხოთ ამის ფასი. პირდაპირ უცხოდ გამოდებაში რამდენია? თქვენ შამდეს გადაიხდეს შენია ეს. ანუ ამით შემოდის ქართულ რეალობაში სიახლე, ცხოვრებაში რა, ყველა თანამედროვე ადამიანის ცხოვრებაში, რომელიც ცოტა პატარა ასაკის არის სიახლე. ელემენტურში ხედავ შენ
რაღაცა კომპიუტერს უკეთებენ რეკლამას, რომელიც დღეს 440 ლარი, იმის ყიდვას არ იჩქარებ. მომხმარებელი, რომლებიც უშუალოდ იგვიხსენეს ფირმაში, თავისი დაკვირვებიდან გამომდინარე, მელომანები, ნუ მელომანები ხა ფართოსნება ნებისმიერი შეიძლება იყოს, ეხა მე შენს და კიდე უშუალოდ ადამიანები, რომელიც მუსიკოსია, მოგზაურები და სპორტსმენებია. მელომანები, მოგზაურები და სპორტსმენები ამოვიღოთ, გავაკეთოთ ბიზნესმენები უფრო კარგად. არა, ყველა საქმიანი ადამიანები, საქმიანი ვარ ბიზნესმენები, იყოს. არა, ნუ საქმიანი ადამიანები. შეიძლება იყოს მელომანი ბიზნესმენი. რეალურად ვამბობთ რას, რომ ხედვა გვაქვს იმისი, რომ სამი პროდუქტია, სამი ადამიანი მონაწილეობს და როლებს ვინაწილებს. მაცაცო, ესე გავდივართ თინეიჯერი, ვინ? მოგზაური ვინ და საქმიანი ადამიანი ვინ? გადავდივართ გადანაწილებაზე უკვე. ინტერვიუერი ჩატლეთ. ჩატლეთ და მოგეთი არც არის ზარ. მეტე. ინტერვიუერი არის მანანა. მიყვარს რაღაც წარდგენა ახალ ხალხთან ურთიერთობა და მგონია რომ ეს ჩემთან თანაგონდალებმა შეამჩნიეს. გორჯობია რომ სანამ ამას ვიხსენ, ჩვენ თითოეულმა ჩვენთან დაახლოებით ჩვენი თავი წარმოვიდგინოთ ამ რეკლამაში. მაშინ გავაკეთეთ ყველა ჩვენ ტესტი რა. დავალების და შეცდომის წაგების მიზეზის გაანალიზების დროს ყველა ჩვენთაგანი ერთმანეთ ასახელებდა იმას, რომ ზუსტად დაგეგმარებაში და ეს რაღაცა პირველ ნაბიჯებში მენეჯმენტის იყო პრობლემა და ეს უნდა გამოსწორებულიყო. ის რა ყველას ასაერთო, ანუ ის რომ ეს მაგას ვამბობ, ეს რა გათხობაზე და მუსიკაზე და მელომანიაზე უნდა თქვას მანანა, მენგონი. ზებაში ჩვენ შეიძლება ხელი შეგვიშალოს იმან, რომ ჩვენ არა ვართ ასე ვთქვათ მსახიობები, ანუ შეიძლება ვერ გავითავისოთ თითოეულმა ჩვენთაგანმა ის როლი, რომ ამ შემთხვევაში გავინაწილეთ. სულ ბოლოს როცა მარის საუბრობს, მარის ფონზე უნდა იყოს ყველა ეს ადამიანები თავისი აიპოდებით. ხეთ შენ, მერე მიდიხარ მაროსთან, მერე მიდიხარ თეატრთან, მერე მიდიხარ ალექსანდრასთან, მერე თუ არ შეცვალეთ რამე, მერე აკეთებ ისევ შენ რეზუმირებას და ბანკის სერვისის ბოლოს ამთავრებს შენ. წავედით. აბა. ერთი წუთი, კაი, ერთი წუთი, ერთ რაღაცას ვიტყვი რა. რომელ ადამიანს უდგას ოფისში ტელევიზორი? ვისაცა კაი თანამდებობა? აბსოლუტურად ყველას. და ტელევიზორს არ უყურებ კურიერს, ამას არ უყურებენ? ასლაპარაკო, მაგრამ ერთი სამი არავინ ამბობს. შუა, ზანთავარ რაღაცა. გადაიხადე როგორც უშოაში. დაგუჭირდა ერთიანი კონცეფციის შემუშავება. და თავიდან როგორც ნახეთ დაიწყეს სუფთა თეორიული გამოცდილებით დაიწყეს ჩამოყალიბება. საკმაოდ კარგადაც გააკეთა ეს ქუჩა, უბრალოდ მე როგორც პირველ დავალებაზე ახლა ვთქვი რომ ზედმეტი თეორია უბრალოდ არაფერს მომთანი არ არის. მოქმედება თუ არ დაიგეგმა სიტყვა ზეპირად ვერ შევიცნობ რა. ჩვენ შევიძინეთ რომ იყოს, ჩვენ უკვე შევიძინეთ და ეხლა ჩვენი ჯერია. თუ არ ვაჩვენოთ კონტრაქტი ამ სერიოზულს $400-იანს და 150 დოლარიანს შევს. მაგალითად, ტიპი ის ძალიან ჩაცმული, თქვა შენ გახარ რაღაც ძალიან სერიოზული სოლიდური ფორმა მიღებული და ყველაზე პატარა. ჩავაცოთ შორტები, წრელი მაიკა ვრეტელებიან რაღაცად დავაჭერ და წარმატებული ბიზნესმენი და შვილი გვერდში უდგას. ექშენი მოიყოს ეგრევე. ტელეფონში მივიდივა რა. ეს რაღაცას აკეთებს და უყურ ძალიან სერიოზული ესეთ ფონჩი, ესეთი რაღაცა და ბოლოს ვახსენებ რას აკეთებს ეს. ეს რაღაცას აკეთებს მიშა ბოდის და სმის ამას რა და გას ამას. გებით მეორე იმის რა. აუ ეს ის არ არის ეს როა აქ. ანუ როდესაც პატარა სმის პატარა მარტო ტექსტები ჩამოწეროთ. სცენარი არ დავწეროთ გიო, ვისაც დგას ეს არ გვიდა. სიუჟეტებიც არ გვიდა, მარტო ტექსტი რა. გართობა, ორგანიზებულობა. ესე სიტყვი რომ აღარ შეუძლია გართობა, არ უნდა რა. ისაბაძი მაგალითი ხდები, დაწერე. მეგობა რომ გადადგინა ბიჯი წარმატებისაგენ. დავლება არის საკმაოდ რთული, საკმაოდ სერიოზულად რომ მიიღეს ადამიანი. და მაგრამ ამავდროულად ძალიან საინტერესო. ხელი ნიკოლოს, ქვემოდან ხელი ნიკოლოს. ჩემებს. ჩემებს გაუმართლეს.